საშილად მომწონს მდგომარეობა, როცა ვარ შეყვარებული. ეს არის ერთადერთი მდგომარეობა, როდესაც დანამდვილებით ვიცი, რომ ცოცხალი ვარ და არა როგორც უბრალოდ ბიოლოგიური ერთეული, არამედ რაღაც არსება, რომელმაც უფალმა თავისი ხატების მიერ შექმნა. ალბათ რაღაცის დასრულება სწორედ ამიტომაა სევდიანი, მამანც კი არ მისტირი, რომელიც უმე მოიტყვი და წავიდა, ან ისე მოხდა, რომ შენ მოგიწია მისგან წასვლა, არამედ მისტირი საკუთარ თავს, როდესაც იყავი ყველაზე მშვენიერი დედამიწის სურქზე. მაგალითად, რამდენიმე ხნის წინ ერთმა არაჩვეულებრივმა კაცმა მკითხა, ბიჭო, შენი პირველი სიყვარული გახსოვსო და უნდა ითქვას, რომ მახსოვს, ოღონდ ეს მართლა ისეთი ასაკისაა, როდესაც წესისა და რიგის მიხედვით ამაზე სერიოზულად ლაპარაკი არ შეიძლება. მაგრამ მახსოვს და ამბავი იყო ასეთი, რომ მე ვიყავი იმდენად პატარა, რომ მაგიდასთან რომ ვიჯექი, ცოტა ზემოთ ვხატავდი, ანუ ცხვირის სიმაღლეზე, კადრი მახსოვს. მე ვიყავი ძალიან თვითკმაყოფილი ბავშვი, აბსოლუტურად თვითკმაყოფილი ვიყავი, საკუთარი არსებობით, საკუთარი უდაბზი არსება ვიყავი ძალიან. და ამიტომ, როდესაც ის არაჩვეულებრივი კაცი მოვიდა და გვერდით დამიჯდა, ეჭვი იმისა, რომ რამე სხვა მიზეზის გამო შეიძლება დამჯდარიყო, რა თქმა უნდა არ გამჩენია, მე ვიცოდი, რომ ის მოვიდა, იმიტომ რომ ჩემს აფრენს. და ეს კაცი ხშირად დადიოდა ჩვენთან სახლში რაღაცა საქმეებზე. საქმე ჰქონდა მამასთან და დედასთან, ჩემთან არა. მაგრამ მე ზუსტად ვიცი, რატომაც მოდიოდა. დანამდვილებით ვიცოდი, მოდიოდა იმიტომ, რომ სახლში ვიყავი მე. და ეხლა ამდენად უმცროს გოგოს ხარ შეხკადრებდა, რომ ცოლად გავხდები. Ну, რა თქმა უნდა, დამელოდება. ეს კაცი იყო ჯაბა იოსელია. და მე ვიყავი ღმად დარწმუნებული, რომ მას ვუყვარო. მე ვფიქრობ, რომ სიყვარული არის უზარმაზარი ბედნიერება, წარმოუდგენელი ბედნიერება. იმიტომ რომ სამყაროში, რომელშიც იმდენი უსამართლობა, იმდენი ტკივილია, იმდენი ომია, იმდენი შუღლია, ისედაც გვინდა არ გვინდა, ერთადერთი რაღაცაა, რომ მავანზე შეგვიძლია ვთქვა, რომ ბიჭო, შენ ხარ ყველაზე მაგარი, ყველაზე კარგი ხარ ამ ქვეყანაზე. მე რა, მავანი ამბობს, რომ ეს არის ტვინის ქიმიური მოწამვლა, შეიძლება არის ილუზია, აი დარდი. ისედაც უამრავი ილუზია და ერთი მეორეზე ბითურული. და იყოს ერთი მაგარი ქიმიური მოწამვლა და ერთი მაგარი ილუზია, რჯობია. ამიტომ მე მიყვარს წიგნები, სადაც არის ამბავი სიყვარულზე. ძალიან მიყვარს. ძალიან. და მნიშვნელობა არ აქვს, ეს მავანის პოსტეროტიკული განცდებია თუ იმჟამად მომხდარი, იმიტომ რომ მიუხედავად იმისა, რომ კარგად დიდი ხანია მიწას ვაწოლებ, ერთი რაღაცა არ შემცვლი. მე დარწმუნებულზე მეტი ვარ, რომ სიყვარულად დაწერილი წიგნი კაპიკად არ ვარ. აბსოლუტურად არ ვარ. ან მოხდება ჩემ გულს რაღაც, ან არა. და მე ვფიქრობ, რომ ეს ერთადერთია, რაც დედამიწაზე ყველა ადამიანს აერთიანებს. ყველა ადამიანმა იცის, რას ნიშნავს, რომ გაქვს სიყვარული, ქონდა სიყვარული, ან დიდი სიყვარულის მოლოდინში ხარ. ალბათ ეს ყველაზე კარგი სტადიაა, როდესაც ზანზალაკი დაიწკრიალებს და სახში საღამოს რომ მიხვალ, იწვე რომ დაიწყო. ეს ძალიან მაგარი, ეს არავის არ აშლებს. აუცილებლად, როგორც კი მავანი ფიქრობს, რომ რაღაცა იწყება, ეგ არის. ნამდვილად. დიდი გოგო ვარ, ჩემი ხნის ქალისა ტყუილიც დაიჯერებ.